Ის მთავარ პოლიტიკურ თემებზე ქრონიკის კითხოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ქართული ოცნების წევრი არჩილ თალაკვაძე უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო არჩილ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სასამართლო თანამოქალაქეებს. Სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი, როგორც მოსალოდნელი იყო, მიმდინარე სასესიო კვირის დაწყებისთანავე იქცა დაპირისპირების თემად. Შავი ლაქა პარლამენტისთვისო ასეც უწოდა ოპოზიციამ ამ პროცესებს. აი ამ წვავე პოლიტიკური ბრალდებების ფონზე, გაქვთ თუ არა თქვენ პასუხი იმაზე, რატომ არ გამოიყენა ოპოზიციამ შესაძლებლობა ისევ დაიყენებინა ეს საკითხი დღის წესრიგში, თუ კი ეს მათ შეეძლოთ, და რა პასუხი გაქვთ იმ ბრალდებებზე, რასაც თქვენ გიყენებთ ოპოზიცია საკითხ ხის ამოღებასთან დაკავშირებით. Დიახ, დიახ. Პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თავად ამ ინიციატივის უკან, ანუ ის რომ ოპოზიცია სურდა საგამოძიებო კომისიის შექმნა, სინამდვილეში ამის უკან არავითარი სასამართლოს თავისუფლების მისი დამოუკიდებლობის იდეა არ დგას. Da, realurat, ძალიან კარგად ისიც ჩვენმა საზოგადოებამ და ჩვენმა პარტნიორებმაც იციან ეს ჩანს სამუშაო სტატისტიკაში ოფიციალურ მონაცემებში, რომელიც უდავოა, რომ სასამართლო დღეს არის ბევრად უფრო თავისუფალი, დამოუკიდებელი და სამართლიანი, ვიდრე მაშინ იყო, როდესაც ჩვენ გადმოვიბარეთ ხელისუფლებას სწორედ ამ პოლიტიკური ბანაკის მხრიდან, ვის დღეს ასეთ ბრალდებებს ახმოვანებს. Ეს ერთი. მეორე, რეალურად მათ არ სასამართლოს დამოუკიდებლობა თავისუფლება აწუხებთ, არამედ ამ საგამოძიებო კომისიით მათ სურდათ, რომ პარლამენტში გაესამართლებინათ სასამართლო, მათ სურდათ, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში სასამართლოზე შეტევა, მოსამართლების აქ მოყვანა, პოლიტიკური, ასე თქვა, შოუს მოწყობა ყოფილიყო მთავარი თემა. მათ დღესასრიგის სხვა თემები დღესასრიგში არ აქვთ, ეს ერთი. მეორე, მათ სურთ, შურიძიონ იმ სასამართლოს და მოსამართლეებზე, ვინც გაასამართლა ამ პოლიტიკური ბანაკის, ამ რადიკალური ოპოზიციის ლიდერები უმძიმესი დანაშაულებისთვის, ამას დღემდე ვერ ეგუებიან და რა თქმა უნდა არ ავიწყებათ ეს ამბავი. და მესამე, რაც მთავარია, ეს არის პირდაპირი შეტევა, ჩარევა, ჩარევის ცდელობა სასამართლოს დამოუკიდებლობაში. კონსტიტუციას რომ ახსენებენ და რეგლამენტს რომ ახსენებენ, კონსტიტუციით სასამართლო არის ხელისუფლების დამოუკიდებელი შტო, აბსოლუტურად დაცული ინსტიტუტია ყოველგვარი პოლიტიკური ჩარევისგან. შესაბამისად, მათ რომ უნდათ შექმნან პრეცედენტი, რომ სასამართლო გაასამართლონ პოლიტიკურმა პარტიებმა აქ პარლამენტში, თავისთავად ეს არის შეტევა და ჩარევა სასამართლოსში, როგორც დამოუკიდებელ ხელისუფლების დამოუკიდებელ შტოში და ინსტიტუტში. ეს ერთი. და ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომელსაც ოპოზიცია უკვე ღია დალაპარაკდა, ნახეთ ხო, მათი ლიდერები პირდაპირ ამბობენ, რომ ევროკავშირში კანდიდატის სტატუსს თუ ვერ მიიღებს საქართველო, ეს უნდა გამოვიყენოთ არეულობისთვის და რიგარეშე არჩევნები მოვითხოვოთო. Ну, სხვა საკითხია ეს, რამდენად კომპეტენტური განცხადებაა და საერთოდ ახლოს არის რეალურ პოლიტიკასთან, მაგრამ ეს რომ უნდათ, ეს ხო ცხადია, მათ სურთო დაბლოკონ საქართველოს ევროკავშირის სტატუსის, კანდიდატის სტატუსის მინიჭება და ამით გარკვეული პოლიტიკური მუხტი, დესტაბილიზაცია მიიღონ და რაღაც ფიქრობენ, რომ არჩევნების გეტყვით, რატომ როგორ უკავშირდება ეს ყველაფერი ერთმანეთს. თქვენ ისიც, რომ სასამართლო საკითხი არის რეკომენდაციების 12 რეკომენდაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს კონდეს ყველა რეკომენდაციასთან მიმართებაში აბსოლუტურად სულფასოვანი პოზიცია უკვე მაშინ, როცა გადაწყვეტილების განხილვა მოხდება დეკემბერში. და რა თქმა უნდა, ამ ოპოზიციას უნდა, რომ ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას სასამართლოს მიაყენოს ჩრდილი რეპუტაციული ზიანი, ისე რომ შემდეგ ევროკავშირს ისე ვუთხრან, რომ აი, სასამართლოს მიმართულებით შეხედეთ, ჯერ ყველაფერი წინ არის, არაფერი ამ ხელისუფლებას თითქოს არ გაუკეთებია და აი, პარლამენტში შეხედეთ, გამოძიებას ვატარებთ. ისინი ყველანაირად გამოიყენებენ ამ რამდენიმე თვეს კომისიის მუშაობა, რომ დაწყებულიყო, რომ სასამართლო მაქსიმალურად შეინარჩუნონ, როგორც ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელიც თითქოს დღეს არის ძალიან პრობლემული, ხელს უშლის რაიმენაირად კანდიდატის სტატუსის მოცემას. ეს იყო მათი მიზნები, რეალური მიზნები, მაგრამ ისინი სიტყვით ამბობდნენ, რომ თითქოს ზრუნავენ სასამართლოს თავისუფლებაზე და დამოუკიდებლობაზე, ეს რა თქმა უნდა არავის არ ჯერა, არც პარლამენტში და არც პარლამენტს გარეთ. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა
Heli suplebas, guax, beurat meti, pasuhus gebloba, sasamartoris, heli suplebis, sahem cipos, nișelovani nacili, sem sahureba, sazogadubas, sajaru interesul, șezam, mi se čuje, dauit saut, momološic, sasamartos, simitolo, čareva, amformit, sasamartos, sakmeno baši, rad, momolec, armo udgenelieda, miuhebeli, in principu, tam muzic, in amde gobaši, romlis mi heduita, čuje, sahem cipos, vauitare. Tam e saris, is opozicija, romlis, erti heli, tam bobsro, mosa. Samartle uadot una iqos danishuli, magram akhla ambobs ro es uado mosamartlebi una gav gavtsmindot sasamartlodano, es aris is opozitsia romelis ambobs sasamartlo una iqos politikuri charevisgan damoukidebeli, magram akhla undat rom zustat am damoukidebobashi chaerion da sasamartlo gaasamartlon parlamentshi, rats uprecedentoa. Bunebrivia soret amitom ar dauchirit chven mkhari am sagamozebo komisias, ikats arasorat amboben ro tsar titkos reglamenti irgova, me pirapir getqvit ra tseria reglamentshi. Reglamentul seria rom, saga modzeba comisia zertat, cumnis opoziția da umravle soba, și samo misat umravle soba, čven, sahelis probogunuma, čven opoziția da opixele, da tu kitro čven ar vetnahmebit, da ar opirept monacile oba sam politicul parsi rom, el spida pe mimartulia, čven nikak nes interese bis, cine am. Deci, siho, tel istoria, mat čau ar da. Da, dați poate ele, bada ara sa ca nu vedo sa puzul obit nakarna hemtro, reglamente axenet, tu kenda reglamente axenet sa opoziția, ruca ișoleps. Argumentele, reglementele, simnațiul, sadat, gansa, zgrulie, sagam, zgrulie, comisie, șekni, sapus, lobidam, sam, ce am în atolșia, magali, da, am zgrulie, spire, biscanu, sati, neagdego, kmedeba, corupțiuli, dar, corupția, opoziția, da, umrăule soba, irtobolivat, kmis, sagam, zgrulie, comisie, orives, naucs, am izgamot, avisi, cota, garantirebuli, comisie, șe, sam, misat. Ჩვენ ჩვენი პოზიცია დავაფიქსირეთ და ჩვენ არ ვეთანხმებით და არ უჭერთ მხარს ასეთი კომისიის შექმნას, რომლის რეალური მიზანი არ არის, რა თქმა უნდა, სასამართლოს თავისუფლება, რეალური მიზანი არის ზუსტად ის, რომ სასამართლოს თემა ძირი გამოუთხანონ სასამართლოს ინსტიტუტს და ეს გამოიყენონ შემდეგ კანდიდატის სტატუსის დასაბლოკად. Თავის მხრივ, თუ კანდიდატის სტატუსის დაბლოკვა მოხდება, მერე ეცდებიან, რომ ეს გარდაქმნან საკუთარ დესტაბილიზაციის გეგმაში, რადგან ისაუბრეს ღიად, ნახეთ აგერ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა პირდაპირ აღიარეს, რომ მათი სურვილი სწორედ ასეთია. ამიტომ ოპოზიციას თუ აქვს ესეთი პატარ-პატარა გეგმები და ძირს უთხრის ხან სასამართლოს, ხან სამართალდამცავ სექტორს, ხან პარლამენტს, რათა რომ აქ არ შემოდიოდნენ, ანუ ახლა გახდა ესეი რეგლამენტი მათთვის მნიშვნელოვანი, ახლა გაახსენეთ კონსტიტუცია, როცა კონსტიტუცია ავალდებულებდა მათ და როცა რეგლამენტი ავალდებულებდა, რომ პარლამენტის საქმიანობაში მონაწილეობა მიეღოთ, 8 თვის განმავლობაში პარლამენტში არ შემოსულან და ახლა რაღაც სიუჟეტებს აკეთებენ, თითქოს პარლამენტშიო ისეთი დეპუტატების რომელიც სიტყვით არ გამოსულან ტრიბუნასთან და ხელფასებს იღებენო და ამაზე აქვთ აგებული მთელი შავი კამპანია, ანუ რეგიონებში მაჟორიტარებზე ამბობენ ამას და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც თვითონ 8 თვის განმავლობაში პარლამენტში საერთოდ არ მოსულან, სანამ ევროპელებმა არ უთხრეს, რომ ძირს უთხრით ამით დემოკრატიას და არჩევნების მნიშვნელობას საერთოდ, მანამდე აქ არ შემოსულან, სანამ შარლ მიშელი არ ჩამოვიდა მედიაციისთვის და სხვათა შორის მაგ გაცდენილი 8 თვის ხელფასებიც აიღეს და მოიხმარეს. Ულებრივად ისე რომ ახლა არც კი აწუხებს ინდის, რომ ეს საკუთარ კოლეგებს აკრიტიკებენ იგივე ბრალდებით, თუმცა იგივე ბრალდებაც არ არის ეს, რეალურად ადამიანებს ეუბნებიან, რომ ტრიბუნასთან რატო არ ეყავით წელს, რატო არ გამოხდით სიტყვით, თუ ამის გამო თქვენ ხელფასი არ გეკუნთო, ამას ეუბნებიან თავის კოლეგებს, ის ადამიანები, რომლებიც 8-ვე უბრალოდ პარლამენტში არ შემოდიოდნენ, იმიტომ რომ მათ ჯერათ ისეთი დემოკრატია, სადაც ამბობენ, რომ არც ერთ არჩევნებს ჩვენ არ ვაღიარებთ, გარდა იმისა, რომელშიც ჩვენ არ გავიმარჯვებთ. აი ესეთი რადიკალური ოპოზიცია უკავს ჩვენ აქ პარლამენტში და რაზეც საუბრობთ, რა კონსტიტუცია და რა რეგლამენტი აინტერესებთ ამათ რეალურად. ოპოზიციის ამ გუნდს შორის არის ის საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფებიც, ოპოზიციური ჯგუფები, რომლებიც შემოვიდნენ პარლამენტში ბოლო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ და 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესშიც ასე თუ ისე იყვნენ ჩართულები. და სწორედ ამ ჯგუფსაც აქვს თქვენთან პრეტენზიები და აი კონსტიტუცია არის ერთ-ერთი არგუმენტი. ისინი ამბობენ, რომ აი მაშინ, როდესაც კონსტიტუციაში განისაზღვრა ახალი ნორმა და არანაკლებ 50
deputați mieța să gămuțebă comisie șeknis așoaleba, mașin umravlesoba ambobdit rom es iqo mishnolovani mekanizm, khom parlamentis sazadamkhedolo funktsiis gansakhortsieleblat. Ai ramdena da aqt parlamentis tsevrebs, parlamentis qvela tsevs, gupebs amukhli tsargeblobis așoaleba imis gatvalitsinebit rom ai amotsvis parlamentshi titkmis artserti motkhovna sagamozebo comisie șeknaze gulisqmeb opoziciis mkhridan tsamosuls ar daqmaqopilebula. Esets ari mati mkhridan ertertii raldeba tkveni misamartit, esini ambobe rom tkven save miqebul normas argvebt saparlamento umravlesoba am gadaqvetilebebit. Anu realuri istoria gakhvalt is ro pirlad mokhta da isits sasamartloze, rodesas am opozitsiam gaaketa mobilizația da mat surdat, sheeknat komisia ristvis surdat esme mogakhsenet, sva artserti shemtkhova ar qopila, rodesas mat komisii sheeknis iniciativa daaqenes, movidnen sheikrebnen da ver sheeknes comisia ar qopila amis precedenti, akats getqvit ro biuros khomas vinc adevnumda tvals opozitsias arts ki dauqenebia sakitkhi, rom dghis tsashrikshi shetana moetkhovat am komisis mimdinare qvirashi da moigones თითქოს ეწერა და წაშალაო აქედან ბიურომ, რაც პარლამენტის თავმჯდომარეს ესხმოდნენ თავს. რეალურად ყოველ ახალ სასესიო კვირის კვირაში ბიურო ქმნის იმ კვირის დღის წესრიგს ხელახლა და იმიტომ რომ სამჯერ უკვე ჩაუვარდათ და ვერ შექმნეს ეს კომისია, ამ და ხოლო ამ კვირის ორ შაბათს ბიუროზე არც კი დააყენეს საკითხი, ის არ არის დღის წესრიგში. მე მესმის, ახლა იცდებიან რეგლამენტი, კონსტიტუცია მოიშველიონ, მაგრამ უნდა დაგვავიწყეს რომ ეს რადიკალური ოპოზიცია არის ის ხალხი და ის პოლიტიკოსები, რომელმაც არც მაგ კონსტიტუციას არ დაუჭირა მხარი 2017 წელს და არც რეგლამენტს არ დაუჭირა მხარი ამ რეგლამენტს, სხვათაშორის რომელზეც ახლა აპელირებენ. ჩვენ მივიღეთ ეს რეგლამენტი, სხვათაშორის პირველი საგამოძიებო კომისია პარლამენტში სწორედ ჩვენს მიერ რეფორმირებული რეგლამენტი შექმნა ოპოზიციამ, ამასაც გაგახსენებთ მე ერთ-ერთ რეზონანსულ საქმეზე, როდესაც შეიქმნა და ჩაატარა კომისიამ თავის სამუშაო. შესაბამისად პირველად მოხდა და ისიც სასამართლოზე, როცა ოპოზიციამ სადა ამ კომისიის შექმნა, მანამდე ყველა მათი ინიციატივა მუქარა დაპირება რომ კომისიას შექმნიდნენ ისევ მათივე მიზეზით, იმის გამო რომ არ დადიოდნენ ხდომებზე, არ ქონდათ საკმარისი ხმები და ერთმანეთში კოორდინაცია არ ქონდათ, მხოლოდ ამის გამო ვერ შექმნეს. ამიტომ აქ ვერანაირად ვერ მივიღებთ ჩვენ მაგ ბრალდებებს, რომ თითქოს ჩვენ ყველა კომისია დაუბლოკეთ. არა, ეს არის ის საკითხი, რაზეც მოგახსენეთ მათი რეალური მიზნები. ჩვენ აქ სახელმწიფო ინტერესების და საჯარო ინტერესების მხარეს დგავართ და ვიცავთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხელისუფლება, ისინი არიან ქვეყნის ოპოზიციაში, საქართველოს ოპოზიციაში და ამით ცდილობენ რომ დაბლოკონ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ეს არის ყველაფერი მთელი ისტორია და მიზეზიც, რატომ არ დაუჭირეს ჩვენ მხარე ამ კომისიის შექმნას. ბატონო არჩაი, თქვენ ახსენეთ ახლა გუშინდელი ბიუროს სხდომა, რატომ არ დააყენა ოპოზიციამ ხელახლა ეს საკითხი დღის წესრიგში და ჩვენი საუბარი სწორედ ამ კითხვით დავიწყეთ. ამ ორდღიანი განცხადებების ფონზე თქვენ მოისმინეთ არგუმენტი ოპოზიციისგან, რატომ არ დააყენა ეს საკითხი დაუბრუნდება ისევ ამ კითხვას? მაგალითად, დავით უსუფაშვილმა დღეს ასეთი განმარტება გააკეთა, რომ უმრავლესობას უნდოდა დაეფიქსირებინა ფაქტი, რომ ჩვენ მოვითხოვეთ დღის წესრიგში რაღაცის დამატება, მე თუ ამას მოვითხოვ, ეს ნიშნავს, რომ ვაღიარებ, ის არასწორად კი არისო ამოღებული, არამედ სწორად ამოიღო ვიღაცამ და ახლა ვითხოვ რაღაცის დამატებას. აი, როგორ გაიგეთ ეს არგუმენტი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ანუ მარტივად ნახეთ, ამოღება შეიძლება მაშინ, როდესაც ის სადღაც დევს. შესაბამისად, რაც ორ შაბათს უნდა შექმნილი იყო და დამტკიცებული იყო აპრიორი ბუნებაში, რაც არ არსებობდა, ბუნებრივია იმაზე ვერც დავით უსუფაშვილი და ვერც ნებისმიერი სხვა ადამიანი ვერ იტყვის, რომ იქ რაღაც ეწერა და იქიდან ამოიღეს. ანუ დოკუმენტი, რომელიც ორ შაბათს უნდა შეიქმნას, ბუნებრივია ვერ გახდება ასეთი განხილვის საფუძველი. პირიქით, ორ შაბათს იქმნება ახალი დღის წესრიგი და ამ ახალი დღის წესრიგში უნდა შეეტანა ოპოზიციას მისთვის საინტერესო საკითხი. და რატომ არ გადაგაჩნდებით, გაქვთ ამის ახსნა, ვეღარ ხედავს ამ საკითხის საუცილებლობას? ფაქტია რომ ხედავენ და მაგას დიდი ახსნა განმარტება არ სჭირდება. თვითონ ბატონო უსუფაშვილმაც რთული პასუხი გაუწია, რომ გაემართლებინა თავისი ნამბიჯი, რთულია მაგ პასუხის გაგება, ნამდვილად სინამდვილეში საქმე მარტივად არის, მათ უბრალოდ ძალიან ზედაპირული მიდგომები აქვთ რეგლამენტთანაც,
procedură ptanas, zicem pe benuari, procedurul democratis, scola de argim codneniarian, radicalul opoziției și mai sinal de leși, da ușuesc elementarul procedurului șeț doma, da ahlați lomenul, dacă sunt ahlați nagar marte, puteți gada parun. Realul, ideea vertical, marte, iuat, ahlați sus, ca să agăbe, ne zic eu bine bit. Rom sa sesio, cu iris, da sa scrieși, ori șabați, Tormet, Sadze, Biuro, Holt, Sikri, Beba, da imi kviris, Tristesrix, Adgens, Tavidan. Anu, Ahal Tristesrix, Adgens, da am Ahal Tristesrix, și Koela Sakitri, una igo Chartuli, Tavidan, Isrom, Adre, Ragaz, Urger, Samger, Chavardan, Cina, cu irepsi, Cina, tu ești igo, Kanhilul, este anișansu, automaturat, is Ahalis, este Tristesrix, și Hteba. Este seria, regulament, și pe Ida Piramid, omul meu, Bevriah, Snagar, Mate, Barci, Deba. Ma, este nimic, Udgen, Zeta Pirulat, politicul, populismul, sades, am sakit se jeloba, biuros, chlomaze, titkost, temperatura, saceva, undodat, mare, bolom de ceva, dar cine schlomaze, dat ove schlomada, arski moi smine, si spasu hebirac, da im sahure, samitom, dresul, care am is, kada ete baro, samitom, mohta tu, imitom, mohta, pacti, irtiarom, matar da uke nebiet, sakit hirogor, se saris, reglamentit, ca toali sine bulit, reglamentit, sakit hoki, ne bismet se uzlia, am sit hobis, kada sam. Baietanu Arcel, rachie, heba miure comisia standaka și rebit, idevert comisia standaka și rebit, am renebul, asa vei idevert inițiativa sa parlamentul opoziției, spredem gulismom, egretul de bulk, hol centra bisac meze. Analogii uri poziția, au smartul partia sa am comisii, șeknis inițiativa standaka și rebit. Ara, analogiuri, ara, axul, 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 ca e samartlebinat. Parlamentul, politicuri, pirapir, politicuri sa samartlo unde dat muet schot, mo samartlebistus, ak parlamentul, dar atom ar da ucere, tare e sme gangi marte. Trace heba, am sa erti șoris, taglito, bischemas, romășic, agmočunda, rom, ager bibis scamoție, bis mihedvit, David Kezerașvili, aris, am se erti organizatorii, rogorc, si užetit, nahasa, zogadovam, tkisebule bebi, ak, zimesi reputațiul izianii, da, dar cum am ego, politicul, dar cum am ego, opoziția, mi-mi tom rom, ține tu ești cam odio, da, David Kezerașvili, pira pe rambob, dar o, ehmareba, am opoziția, se ehmareba partie, se ehmareba medias, tana dam puznebeli, tu dam puznebeli, sari se ehmareba opozițiuri televizii, și așa mă mislate, ha, i filosofii uratro are ehmareba, da, teoriul irceuebit romar, am didreps, am opoziția, se politicul, sodanas romar uziare, se ha, eschadia, rita se ehmareba, mă gândit cu enscare gaticit, am gândit că de pe Twitter, na, că te vede, deci, în tauidan, uite, cu trebuie să ai politicul, corupția, roca Adamiani, erti Adamiani, romasa sa axu, canon, puli, dar omel, smi maloașia, emaleba, marsa giuleba, si mizgamoro, gazar sa sa cu tali cu atunci, bugeti, am bobsrom, me, vehmarebi, vapuzna, papina se popozicie da criticul medias, ce am tkuit rom, estu, esararis, declarație, și asa hulian, partea bis declarație, și așa huidet. Arsa dica chans rom, David Kezerașvili, ma tapina se, ma David Kezerașvili, est kva, da melia măsta, habeișo măsta, usi campanii zdro, sertma e samo zahes, es roga pina se bdao, ertma sutra, meorez da meorema sutra, pirul, și să vam misa de sucă, mravalic arodan, șemdgari am bau iho, ahlau cu ea, moștaro, bibisim gaga, ta zanian, sigmi se uliga mozie, bada pira piram hila, da uit că zera și uliam, tagli turiske mis monet, ile trat că mă uda, mașe ucra, umzime si probleme bi, opoziția, matan da ca și rebu hals, jurnalist epsac, expert epsac, da lobist epsac, da, akedan, ragat ca mă savali, ronahon, unda te scura dreba, ha gada itanun, schoagan, tu unda parlament și sades, am iska keteba sades, parlament zgare, tați mini scandale bi moaț, cu scovel dre, hanui sa brale ben, nu s-a prelebat, ma pacti ari serti. Ai harat ce e bam, gamozie bas, ne minda pe ida pe gipa suhot. Gamozie bas, am șem trovași. Ați armoips, sacartol, samarhel dam sau sam sahurebi, uchol partnereptan nirtat, meșegah sen, boloricul, scamalobaši, sacartol s procuraturam, saham ce pot să trobi sam sahurtan, și ne găsesc mi sam istrostan, germanul colegeptan, israeli samarhel dam sau ptan, nirtat, are irti briefing, irak, etezda, pe ida pe sa zoga doi bascat, sunt informații, rogor mi dio dam, sa arta și oristo, tahli tobis da organiza bul, da neșaulis, gamozieba. Tak au ebulis cu nempirebi, da am sakmis.
ვინაიდან ეს არის ძალიან მასშტაბური დანაშაული, ამ საქმის არაერთი კომპონენტი პროკურატურას უკვე აქვს გახსნილი და საერთაშორისო გამოძიება მიმდინარეობს ამ თემაზე. შესაბამისად, ახლა აქ იმ ინიციატივის წამოყენება, რომ საქართველოს პარლამენტში ამ ოპოზიციამ უნდა გამოიძიოს საერთაშორისო დანაშაული, რომელზეც გერმანელები, ებრაელები, ფრანგები თუ ევროკავშირის სხვა ქვეყნის საპოლიციო სტრუქტურები და საქართველოს გამოძიება და სამართალდამცავები ერთად მუშაობენ თან ორი წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს არის პოპულიზმი, ეს არის პირდაპირი პოლიტიკური სპეკულაცია და ყურადღების გადატანის მცდელობა დავით კეზერაშვილიდან სხვაგან, იმიტომ რომ დავით კეზერაშვილს იცავენ, ის არის მათი დაფინანსების არა ლეგალური დაფინანსების წყარო და ბუნებრივია ყველანაირად შეეცდებიან პატარა პარტიებით, დიდი პარტიებით, ექსპერტებით, ლობისტებით, რომ რაღაცნაირად ეს ნეგატიური ყურადღება გადაიტანონ სხვაგან. თქვენ ისიც რომ ისიც დაანოსა, რომ ტელევიზიას გადაუფორმებ ჟურნალისტებს, ნუ დღემდე არ გადაუფორმებია, როგორც ჩანს, ამაზე ახალსიახლე არაფერი არ ვიცით, მაგრამ ესეც იყო ტელევიზიის გადამალვის მცდელობა, რომ მან მინიმალური კომფორტი შეუქმნას იმ ჟურნალისტებს სამუშაოდ, ვინც ასევე მიხვდნენ, რომ ძალიან სერიოზულ რეპუტაციულ პრობლემებში არიან, მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ თაღლითობით ნაშოვნი ფულით ფინანსდება მათი საქმიანობა, ხო, ელემენტარულია. ამიტომ ამას დიდი ახსნა განმარტება არ ჭირდება, ხელისგულზედებს ყველაფერი, ეს არის სხვა და სხვა თემა, მათ უნდათ ეს ერთმანეს დააკავშირონ თითქოს სასამართლო ორი კომისია, მაგრამ ეს არის სრულიად სხვადასხვა საკითხები და ორივეზე ჩვენ გვაქვს პასუხები. გასაგებია, კიდევ ერთ თემაზე მინდა მოვასწროთ საუბარი, მას შემდეგ რაც კონკრეტულ მოსამართლეებს დაუწესდათ სავიზო შეზღუდვები, ამ შემდეგ თქვენი ოპონენტები აქტიურად ალაპარაკდნენ პოლიტიკოსების სანქცირებაზეც. ამავე სიაში ისინი სასურველ პერსონად ასახელებენ ბიძინა ივანიშვილს და ეს არ არის ახალი თემა. რას უკავშირებთ ამ საკითხის ისევ გააქტიურებას და ფიქრობთ, რომ მართლაც შეიძლება საკითხი იქამდე მივიდეს, რომ სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის პოლიტიკური ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის შეზღუდვების დაწესებამდე მივიდეს? Ну, ცხადია, პერიოდულად აქტიურობენ, როგორც შიდა ოპოზიციური ძალები, რადიკალური ოპოზიცია, ისე მათი მხარდამჭერები და სატელიტები და ლობისტების საზღვრების გარეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ისინი პერიოდულად ცდილობენ, რომ განაახლონ ბატონი ბიძინა ივანიშვილის საკითხი და მას შემდეგ, რაც მან დატოვა პოლიტიკა და არც ერთი ფაქტი არ მოეპოვებათ, რომ მის პოლიტიკაში კვლავ მონაწილეობს, რეალურად ის გასულია პოლიტიკიდან, ისინი ცდილობენ ზეწოლა მოახდინონ ბატონ ბიძინა ივანიშვილზე და მუდმივად ახსენებენ სანქციებს, ანუ ცდილობენ, რომ რაღაც სანქციებით მოახდინონ ზეგავლენა ადამიანზე, რომელსაც თავის დროზე ეს ახლა ოპოზიციაში მყოფი და მაშინდელი კორუმპირებული ხელისუფლება, ადამიანის უფლების უმძიმეს დარღვევებში მხილებული ხელისუფლება გაისტუმრა ხელისუფლებიდან და გაისტუმრა რეალური პოლიტიკიდან, პოლიტიკის მთავარი სცენიდან. ესე ვთქვათ, სინამდვილეში ცხადია, როდესაც მასთან დაკავშირებულ სანქციებზე საუბრობენ, ჩვენ არ უნდა გავიწყოს, რომ ფაქტო, ანუ დე ფაქტო ბატონი ბიძინა ივანიშვილი დღეს შეიძლება ითქვას, რომ არის სანქციების პირობებში, ის დე ფაქტო დღესაც იმყოფება სანქციების პირობებში, როდესაც ევროპის შუაგულში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და წარსულში ყველაზე მაღალინდობით აღჭურვილ ბანკში მას აქვს გაჩერებული თავისი საკუთრება, თავისი ფინანსები და არ ეძლევა საშუალება, რომ თავად განკარგოს საკუთარი ფინანსები. განკარგოს საკუთრება, რომელიც ევროპაში ყველაზე მეტად არის გარანტირებული და დაცული და შეიძლება ითქვას, რომ ევროპის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი და საყრდენი არის ნამდვილად საკუთრების უფლება. წარმოიგინეთ, შუაგულ ევროპაში ეს ადამიანი დე ფაქტო სანქციების ქვეშ იმყოფება, იმიტომ რომ გაჩერებულია მისი საკუთარი ფინანსები თითქმის 2 მილიარდი დოლარის ოდენობით. რეალურად მას დე ფაქტო სანქციების მის მიმართ ზეწოლა დღესაც ხორციელდება დე ფაქტო სანქციების, რადგან მისი ფინანსები არის ამ ბანკში, შვეიცარიულ ბანკში გაჩერებული და ეს იმიტომ, რომ მან
ar gadadga politikaši qopnis dros kveqnis cinaamdeg arts erti nabiji is ar daemorchila zetsolas rom miego gadaqvatilebebi rats khalks da kveqanas avnebda da rats zirs gamoutkhrida chveni kveqnis momavals da imitom rom is realurat kveqanas rotsa politikaši iqo kveqnis martashi monatsilaobda mol sakartvelos pirvel rikshi sakartvelos da misi suverenuli interesebis datsvit ai amis gamo e mukrebien da tsdiloben rom dasajon batoni bizina Ivanishvili radgan is aremorcheba im instruktsieebs im chdilovan interesebs im klanul principebs romelis Saakashvilis khelisuflebis dros iqo gamoqenebuli kveqnis martvashi da sanamde miiqvana ama sakartvelo chveb nakhet dges soret batoni bizina Ivanishvilis damsakhureba anu kveqanashi dabrunda realurat adamianis uflebebi kveqanashi datsulia მშვიდობა უსაფრთხოება საქართველოს აქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არის პლურალისტური პარლამენტი რაში იყენებენ ამ ეს კიდე ცალკე საკითხია ეს ოპოზიცია აქვს მრავალფეროვანი მედია 60% სტრასბურგში არის შემცირებული საქართველოს წინააღმდეგ სარჩელები ჩვენ მოვიგეთ ომთან დაკავშირებული საქმეები ჰააგაში და სტრასბურგში აი ეს არის მე აღარ ვსაუბრობ ქველმოქმედებაზე რომელიც მას განათლების კულტურის სპორტის სფეროში განახორციელა მე მხოლოდ გეუბნებით პოლიტიკურ შედეგებს tu როგორ დაბრუნდა საქართველოს ადამიანის უფლებები მშვიდობა და საჯარო სამსახური ადამიანების ინტერესებში და როგორ არის ქვეყანაში მშვიდობა და უსაფრთხოება დაცული ასჯიან მას და ცდილობენ მის დაჟას და ითხოვენ სანქციებს მის წინააღმდეგ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ მან არ უღალატა საქართველოს და უპირველეს ყოვლისა დააყენა თავისი ქვეყნის და ხალხის ინტერესები ამას ვერ იტანს ვერც ეს რადიკალური ოპოზიცია ვერც მათი ლობისტები და მათი მეგობრები ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, თუმცა მე გარწმუნებთ, რომ ვერანაირი სანქციებით, რა თქმა უნდა, ზეწოლას ვერ მოახდენენ იმ ადამიანზე და იმ პოლიტიკურ გუნდზე, რომლის საქმიანობის მთავარი ამოსავალი იქნება მომავალში, აქამდეც იყო და ყოველთვის იქნება საქართველოს ინტერესები, იქნება ჩვენი მოქალაქეების უფლებები, ჩვენი მოქალაქეების ინტერესები და რა თქმა უნდა საქართველოს ევროპულ ოჯახში ინტეგრაცია, ეს ჩვენ ჩავწერეთ კონსტიტუციაში და ახლა იმილის მომგვრელია, როდესაც ეს რადიკალური ოპოზიცია გვესაუბრება ევროპულ მომავალზე. მათ დაასამარეს ყველაფერი ევროპული ამ ქვეყანაში და დღეს მათ არ აქვთ მორალური უფლება, რომ ევროინტეგრაციაზე შენიშნები მისცენ ხელისუფლებას თუ საზოგადოებას. მადლობთ ბატონო არჩილ, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე არჩილ თალაკვაძე. Pasuhobda kronikis kitkhobs.